Senastan xo ჩვენს მეგობარს და თანაპარტიელს კაკუცა ჩოლოყაშვილის მედლის მფლობელს საბრძოლო მამაცობისთვის ბესო ქათამაძე მეგობრებო მივასალმე. Madlova, Merci Dvomistvist Abzolistvist. Umsros Serjanti, Georgi Antsukhelidze, Meotxe Brigada. Kaprali, Vakhtang Zirishvili, Meotxe Brigada. Kaprali, Murta Ziremadze, Meotxe Brigada. Mayori, Erekle Kuloshvili, Meotxe Brigada. Serjantevi, ძმები რომელაშვილები მეორე ბრიგადა სერჟანტი რეზო ახალკაცი მეოთხე ბრიგადა კაპრალი გიორგი ჯავახიშვილი რომლის დაბადების დღეცაა დღეს მაპატიოს თითოეულმა გმირმა რომ ყველას დღეს აქ ვერ ვასახელებ დიდება იმ ჯარისკაცებს რომლებმაც საკუთარი მკერდი დაიცვეს ჩვენი ქვეყნის თავისუფლება და დამოუკიდებლობა. მინდა იცოდეს ყველამ, რომ მათი თავგანწირვა და თავდადება საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის იდეის გვერდით გავარ მეც აქ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გვერდით, რომელმაც შეძლო და შექმნა თანამედროვე ქართული სახელმწიფო და დასავლური სტანდარტების შეიარაღებული ძალები. გმირები არ კვდებიან, ისინი ჩვენთან არიან და ერთად ვაგრძელებთ საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას. აქ არის საქართველოს მომავალი, აქ არის საქართველოს გამარჯვება. ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. აგვისტოს ომის დღეებში, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ჯარები გვიტევდნენ, მახსენდება ჩემი გმირი თანამებრძოლის სიტყვე, ზაზაფერაძის სიტყვები: ჩვენ დგავართ იქ, სადაც საქართველოსთვის ბრძოლაა. რეზო ახალკაცმა უპასუხა, რომ ეს ჩვენი არჩევანია. სამწუხაროდ ისინი დღეს ცოცხლები აღარ არიან. კვლავ უერთდები მათ სიტყვებს და ვამბობ, რომ ეს ჩვენი ბრძოლაა. ეს ჩვენი არჩევანია. ჩვენ დღეს გავართ საქართველოს ბრძოლის ხაზზე. აქ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წრილობის გვერდში, რომელიც სადაც ჩვენ ვადასტურებთ, რომ ესაა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის იდეის ერთგული. იდეის იდეა ერთგული და მარადიული. მეგობრებო, დღეს ჩვენ გავართ საქართველოს მომავალი აქ. მე მეამაყაბარო ამ ბრძოლაში ერთ-ერთი თქვენთაგანი ვარ. მე ვდგავარ სადაც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობაა. მე ვდგავარ იქ, სადაც ჩვენი გმირი ვაჟკაცების ხსოვნა. მე ვდგავარ იქ, სადაც საქართველოს გამარჯვება. დიდება თავისუფლებას. დიდება თავისუფლებას. დიდება თავისუფლებას. გლობა ბესო,